ძილს პატივი განსაკუთრებით უნდა სწულდეს. წმინდა იონე ოქროპირი აღნიშნავს ერთ სამეს, რომ მოძღვრობა ხშირად ამჟღავნებს ხოლმე, ესე იგი, ადამიანის სისუსტეებს, ესე იგი, რაღაც სისუსტეები, რაც მანამდე შედარებით მიჩქმალულია და აფარულია, მოძღვრობის დროს უფრო თვალსაჩინო მკვეთრი ხდება და ეს მრავალმხრივარი მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი თავიდანვე ყურადღებით უნდა იყოს ადამიანი და მერე კიდე უფრო გაასმაგოს ყურადღება, როდესაც იგი მოძღვარი ხდება. და მოდით კიდევ ერთი ციტატა წავიკითხოთ ოქროპირისა: მგლების არბილზე გამოსულს პატივი განსაკუთრებით უნდა ზაგდეს, რისხვას უნდა ძლიოს და კეთილგონიერებით უნდა იყოს შემკული. ციტატა დასრულდა.